საქართველოს საზიანო დეკლარაცია ქართველი პოლიტიკოსების ავტორობით ქვეყანა კანდიდატის სტატუსისთვის სიბრძვის გიორგი ვაშაძის გუნდი მის წინააღმდეგ. Ევროპული მომავალი სააკაშვილის თავისუფლებაზე და სანქციებთან მიერთებაზე არც ქართველებისთვის გადის და არც ევროპელი პარტნიორებისთვის, მაგრამ სტრატეგია აღმაშენებლის წარმომადგენელი ორივეს აუცილებელ წინაპირობად აყენებს. Სოფო ბერიძია პირდაპირ ეთერში, სოფო კიდევ რა წერია ალდეს დეკლარაციაში. Ხათია, ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი ჩანაწერი მაინც მიხეილ სააკაშვილთან არის დაკავშირებული, რადგან რეზოლუციის ავტორი პარტიის წარმომადგენელმა დღეს გვითხრა, რომ მიხეილ სააკაშვილის საზღვარგარეთ სამკურნალოდ გადაყვანა საერთოდაც არ არის კავშირში ქვეყნის ევროპულ მომავალთან, მაგრამ მაინც სტრატეგია აღმაშენებლის წარმომადგენელმა ასეთ რეზოლუციას მხარი დაუჭირა. Რაც შეეხება ალდეს სხვა რეკომენდაციებს, ალდე საქართველოს მთავრობას და ქართულ ოცნებას მოუწოდებს სასწრაფოდ განახორციელონ საჭირო რეფორმები კომისიის 12 რეკომენდაციის შესასრულებლად, დაიცვან რუსეთის წინააღმდეგ დაწესებული საერთაშორისო სანქციები, სრულად დაიცვან ევროკავშირის საგარეო და უსაფრთხოების გადაწყვეტილებები და დეკლარაციები, გააუქმონ შეკრებისა და მანიფესტაციის შესახებ კანონში შესული ცვლილებები, შეწყვიტონ ძალადობა ოპოზიციის ლიდერებისა და აქტივისტების მიმართ და შეწყვიტონ მიმდინარე ანტიდასავლური და ანტიუკრაინული პროპაგანდა. სტრატეგია აღმაშენებლის წარმომადგენლის უხერხულ თავის მართლებას ჩვენს რეპორტაჟში ნახავთ. Brusselis გადაწყვეტილების მოახლოების პარალელურად ნაციონალურ მოძრაობას დამეგობრებული სტრატეგია აღმაშენებელი გახსნილი კარტები თამაშზე გადავიდა. გიორგი ვაშაძის გუნდის ინიციატივით ალდეს პარტიების საბჭოზე საქართველოსთან დაკავშირებით კრიტიკული რეზოლუცია დაამტკიცეს და დოკუმენტში სტატუსის მიღების პირობები ნიდერლანდელ და გერმანელ თანამოაზრეებთან ერთად განსაზღვრეს. Ჩვენ ვცდილობდით, რომ მაქსიმალურად პოზიტიური ყოფილიყო რეზოლუცია საქართველოსთვის, მაგრამ ბატა მანჯგალაძის ეს უხერხული თავის მართლება დაგვიანებულია, რადგან სტრატეგია აღმაშენებლის სახელი ცერგო ჩიხლაძემ კოლეგები ალდეში უკვე დაარწმუნა, რომ კანდიდატის სტატუსის მისაღება დაუცილებელია მიხეილ სააკაშვილის სამკურნალოდ საზღვარგარეთ გადაყვანა და რუსეთის წინააღმდეგ დაწესებული საერთაშორისო სანქციების დაცვა. ეს მაშინ, როდესაც სანქციების საკითხზე მომუშავე სამუშაო ჯგუფის უცხოელი ხელმძღვანელები საქართველოს არა ფერში ედავებიან. ქვეყნისთვის დამაზიანებელი რეზოლუციის ინიციატორ პარტიაში ცდილობენ დაგვარწმუნონ, რომ ასეთი დოკუმენტი პარტნიორებს საქართველოს ეროვნული ინტერესებისთვის მიაღებინეს. Რა შეეხება სააკაშვილის საქმეს, მიმაჩნია, რომ სააკაშვილი უნდა გათავისუფლდეს, მაგრამ ეს კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებული არ არის. თქვენ მხარდაჭერილი რეზოლუცია საქართველოს ევროპულ მომავალს ამ მნიშვნელოვან მომენტში ეხმარება თუ აზიანებს? ეხმარება, იმიტომ რომ ფაქტის წინაშე არ დავდგეთ და როცა გამოცხადებულია 8 ნოემბერი, 8 ნოემბრამდე რაღაცა შევწვალოთ ერთად. პოლიტიკურ მეგობრებს ქცევას უწონებს ნაციონალური მოძრაობა. ანა წითლიძე გვეუბნება, რომ ალდეს წევრობის შემთხვევაში რეზოლუციას მხარს თავადაც დაუჭერდა. ცხადია ვიზიარებ და დაუჭერდი ცხადია, იმიტომ რომ ამ რეზოლუციაში არის ძირითადი პრინციპები მოცემული, რაც მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ამ ქვეყანა მიიღოს კანდიდატის სტატუსი. Არც რეზოლუცია მოსწონს და არც კოლეგების ნაწილის ქცევა მიხეილ დაუშვილს, რომელსაც ზოგიერთი მათგანის გულწრფელობაში ეჭვიეპარება. რეზოლუციასთან დაკავშირებით დასმულ კითხვაზე პასუხად ხატია დეკანოიძე მხოლოდ იმას ამბობს, რომ პარტნიორები საქართველოს ევროპული მომავლის მხარდამჭერები არიან. ყველა მათგანი დაინტერესებულია იმაში, რომ საქართველო მიიღოს კანდიდატის სტატუსი და ამისთვის შეასრულოს ის მოთხოვნები, რომელიც არის სტატუსის მისაღებად აუცილებელი. Მე მაგ რეზოლუციას მხარს არ დაუჭერდი. Რომელი პუნქტის გამო? Იქ არაერთი პუნქტია, იქ საუბარია სააკაშვილზე, იქ საუბარია სხვა საკითხებზე. არ დაუჭერდი მხარს. Არავინ არ დაიბრალოს, რომ ეს არის მისი დამსახურება, რომ ჩვენ მივიღებთ კანდიდატის სტატუსს. ეს არის ჩვენი მოქალაქეების დამსახურება. ანტისახელმწიფოებრივი ქმედება და ევროპული მომავლის საბოტაჟის მცდელობა. მართველი პარტიისთვის სტრატეგია აღმაშენებლის ნაბიჯი სხვა არაფერია, თუ არა საკუთარი ქვეყნის წინააღმდეგ ბრძოლა. ქართული ოცნება ამბობს, რომ სტატუსის მიღების შანსის ზრდის პარალელურად ოპოზიციამ ახალი დამაზიანებელი კამპანია წამოიწყო. ამას ჰქვია მიზანმიმართული მოქმედება საქართველოს წინააღმდეგ, საქართველოს ევროპული მომავლის საბოტაჟი, რასაც ისინი აქტიურად ახორციელებენ. Ჯერ ერთი, რომ აბსოლუტურად არ მიუღიათ მონაწილეობა ამ ხალხს რეკომენდაციების შესრულებაში და ახლა ყველაფერს აკეთებენ იმისათვის, რომ საქართველოს ძალისხმევა საერთოდ იყოს უგულვებელყოფილი პარტნიორების მხრიდან. აშკარად იკვეთება, რომ ევროკავშირის შეფასების და კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებული გადაწყვეტილების წინ რადიკალური ოპოზიცია, მისი მხარდაჭერი პოლიტიკური ჯგუფები საზღვარგარეთ იწყებენ უკვე ახალ კამპანიას, კამპანიის მე
მეორე სერია საქართველოს ევროპული მომავლის წინააღმდეგ. Შანსები კანდიდატის სტატუსის მისაღებად არის გაზრდილი, ეს იწვევს მათ შეშფოთებას, რადგან მათ უარდებათ ის დესტრუქციული და დესტაბილიზაციის გეგმა, რომელიც პირდაპირ ჰქონდათ მიმული კანდიდატის სტატუსის დაბლოკვაზე. Რბილი შეფასება ანტისახელმწიფოებრივი ნაბიჯი. Როდესაც ახლა ვანჯგალაძე დამაჯერებელი ვითომ თვალებით რომ გამოვადა იტყვის რომ კანდიდატის სტატუსისთვის ვიბრძვითო და ასეთ რეზოლუციას მხარს უჭერს, ბუნებრივია რომ ქართული საზოგადოება არ მოტყუდება და კარგად ხედავს ვინ იბრძვის მართლა კანდიდატის სტატუსისთვის და ვინ იბრძვის კანდიდატის სტატუსის საწინააღმდეგოდ. ALDE ანუ ლიბერალებისა და დემოკრატების ალიანსი ევროპისთვის ერთ-ერთია ევროპარლამენტში შემავალ 7 პოლიტიკურ ჯგუფს შორის. ALDE-ს წევრია საქართველოს მოქმედი ხელისუფლების ხშირი კრიტიკოსი პეტრას აუსტრევიჩუსი. ALDE-შია გაწევრიანებული ზელენსკი არახამიას პარტიაც. საქართველოდან სტრატეგია აღმაშენებლის გარდა ALDE-ს წევრები არიან ლელო რესპუბლიკელები, გირჩი მეტი თავისუფლება.